ინციდენტი მოხდა წალენჯიხაში, სამდრომდე დაუდგენელმა პირმა საკრებულოს წევრი ლადო გაბელია დაჭრა. დაზარალებული ადგილობრივ საავადმყოფოში მიიყვანეს. კლინიკის მენეჯერის განმარტებით ჭრილობა უმნიშვნელო აღმოჩნდა და გაბელია მალევე სახლში გაწერეს. თავდასხმის მიზეზი ან ეჭვმიტანილის ვინაობა ამდრომდე უცნობი რჩება. დაჭრილია, მაგრამ რა მოხდა ვერ გეტყვით. რამდენადაც მე ვიცი საკრებულოს წევრია ბატონი ლადო. კი. საკრებულოს წევრია, კი. კი. ბატონი ლადო დაჭრილია, შეიძლება გითხრათ რა მდგომარეობაა კონკრეტულად გეტყვით მე რამის. კომენტარი ნებისმიერ საქმეზე, კომენტარი თვითონ მიმართეთ პრესპეკერს, თუ შეიძლება ჩვენ პრესპეკერს ამხარეოში. ფონდა ჭრილობა ზურგის არეში უმნიშვნელო შეიძლება ითქვას რომ ძალიან განსაკუთრებული სიცოცხლის საშიში ნამდვილად არა ჩაუტარდა ქირურგიული დამუშავება ჭრილობის და უკვე იმყოფება ამბულატორიაზე ანუ უკვე გაწერილია სახლში არა კი ბატონო